გადავხედოთ მსოფლიოს, რა იყო მნიშვნელოვანი, რა მოხდა საინტერესო დღეს ამ კუთხით. დავიწყოთ იმ თემით, რომელზეც არაერთხელ ჰქონდა საუბარი, რამდენჯერმე ვახსენეთ ჩვენ Volkswagen-თან დაკავშირებული სკანდალი გახსოვთ ალბათ, ოდესაც მათ ეგრეთ წოდებული გამყავებელი ჩიპი ჩააყენეს ავტომობილებში, დიზელის ძრავიან მანქანებში და ამით მოახდინეს გამონაბოლქვის მონაცემების გაყალბება. შეერთებული შტატების გარემოს დაცვის ადმინისტრაციამ გაავრცელა განცხადება, რომ სავარაუდოდ იგივე ტიპის დარღვევას აქვს ადგილი Porsche-ს მარკის 10000-მდე ავტომობილში. ბოლო დრომდე Volkswagen-ი ოფიციალურად მხოლოდ ევროპაში აპირებდა 8 მილიონამდე მანქანის შეცვლას. კომპანიას წინ სხვა მსხვილი ხარჯები ცელოდება, მაგალითად კალიფორნიის შტატი Volkswagen სასამართლოში ვიჩივის და დაბინძურებით გამოწვეული ზარალის ანაზღაურებას ითხოვს. ამ ინფორმაციას Al Jazeera აუცილებს. Last week it announced the company's first operating loss in 15 years owing to the $7.4 billion it has set aside to pay for the corrections. But the money wouldn't cover the cost of battling hundreds of pending lawsuits against Volkswagen. They threw a class action suit to force it to buy back all the rigged vehicles it sold in California. მაყურებელი არ ტოვებს არც ერთ ფაქტს ამ პროცესთან დაკავშირებით. ფაქტიურად ყველაფერი გავაშუქეთ, ამიტომ უყურეთ კომუნიკატორს, გაიგებთ განვითარებას ამ ამბების. შემდეგი სიახლე ტუნისს უკავშირება. ტუნისში ჩამბის მაღალმთიან რეგიონში სამთავრობო დანაყოფების სპეცოპერაციას ახორციელებენ. ტუნისი ალჟირის სასაზღვრო რეგიონებში ბოლო დროს მოხშირდა ალჟირიდან გადმოსული ჯიჰადისტების ადგილობრივ მოსახლეობასთან კონტაქტის შემთხვევები. ეს ქმედება რეგიონში ტერორისტული დანაყოფების გავლენის გაფართოებისკენაა მიმართული. ტუნისის სამთავრობო დანაყოფების მიზანი კი ამ ტერორისტული დაჯგუფებების იზოლაცია და გაუნებელყოფა არის. ფრანს 24 აღწერს ამ ინფორმაციას. Accused of cooperating with the security forces, the shepherd was abducted and executed by the jihadists. His remaining clothes are soaked in blood. They told him, "Your mother will forget your name." People of the mountains, a warning this young man heard with his own ears. On the way home in his truck, he fell right here in a trap set by jihadists. მოდი ჩვენს რეგიონს გადავხედოთ, კერძოდ კი აზერბაიჯანს. მოგახსენებათ, იქ საპარლამენტო არჩევნები გაიმართა და დასრულდა საპარლამენტო არჩევნების შედეგების შეჯამება, რომლის მიხედვითაც გაირკვა, რომ ილჰამ ალიევის პარტიამ 125-დან 70 მანდატი მიიღო არჩევნებზე. დამკვირვებლების გაგზავნაზე ეუთომ ვარი თქვა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დამკვირვებლების დელეგაციის განცხადებით, არჩევნები ძირითადად საერთაშორისო სტანდარტებს აკმაყოფილებდა. თუმცა, მოგვიანებით ევროსაბჭოს სამმა დამკვირვებელმა დამოუკიდებელი შეფასებებიც გააკეთა, სადაც ნათქვა მიიღო, რომ არაფასებენ ჩატარებულ არჩევნებს როგორც თავისუფალს, სამართლიანს და დემოკრატიულს. მასალას, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, აღწერებს რადიო თავისუფალი. could not regard it as a step towards საკმაოდ საინტერესო ამბავი საფრანგეთიდან. ფრანს სპაიდერმენად მონათხოვმა ფრანგმა მცოცავმა, რომელიც არის ურბანული მცოცავი, ესეთი პროფესია არსებობს თუმცა ეს საქმიანობა, ანუ ქალაქში რობილიგაცია. კი, ცნობილი ადამიანი ალენ რობერტმა დღეს პარიზის ბიზნეს სექტორში მდგომი 200-მეტრიანი ცათამჯენი შიშველი ხეებით 90 წუთში დალაშქრა, რის შედეგადაც ის პოლიციამ დააკავა. ალენ რობერტსი მსგავსი ასულებით არის ცნობილი, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ცათამბჯენებზე აქვს მას განხორციელებული ასეთი პერფორმანსები და ამ წლის აპრილში ტურ დე მონპარნასის ცათამბჯენზე ასულა ეს ადამიანი ნეპალის დროშით, ერთის პატივი მიაგო მიწისძვრით დაღუპულ ადამიანებს. ეს კადრები Associated Press-ის მიერ იყო გავრცელებული. შევხედე ახლა ცუდად გავხდი. სიმაღლეს ისედაც მეშინია, მაგრამ ერთი ფილმი არის Man on the Wire, ესეთი ცნობილი დოკუმენტური ფილმი, დაახლოებით იმ სტილის ადამიანი არის. ეკაც ოღონდ დადის მხოლოდ ერთ დროზე, მთელი დღის მანძილზე, მთელი გადასვლები აქვს ცათამბჯენზე. აი, ყველაზე მაგარია, რომ ამდენ წვალობს. ადის დაზღვევის გარეშე და ბოლოს პოლიცია აპატიმრებს ამით, რომ და ეს იცის. იცის, კი, ეს საქმიანობის ნაწილი არის ალბათ, ამ ზად არის ამის. კარგი.